Ne salmevit, Calvatonevo da Batonevo. Bolo periodis ganavlobashi, ramodenime jer momitse am chven gier darbasshi, monizebebis dros sitvit gamosvla da qvela am gamosvlas vitsqebdi sitqvebits, ro chemtvis zalyan sasiamovroa rom dves vesrebi amatvim zalyan mishvelovan mavlenis. Dves am sitqvebs ver uambob, namdvlad ar aris sasiamovro. Is visvisa chvenak shevikribet. Magram nandulat aris kiduresa daudsilebel da saciro, rom zalyan kargat gavikhsenot da zalyan kargat gaviasrot is rats khvdeboda chvens kveqanashi, is ramats uamravi adamiani sisotskhle sheitsira, is ramats gatsilebit meti adamianis tskhovreba ganapiroba datrgunul sheuratskhopel უმძიმეს გარემოში და რამაც იმდენად მძიმე კვალი დააჩნია ჩვენ საზოგადოებას, რომ დღესაც 2014 წელს ვიმკითხოვნე სულ უფრო იშვიათად, მაგრამ მაინც შედეგებს ჩვენი საფრთხეული წარსულის. იმ წყობის, იმ ღირებულებათა სისტემის, იმ პრიორიტეტების სისტემის, რომელმაც შესაძლებელი გახადა რომ ქვეყნის უმაღლეს ხელისუფლებას მიეღო 3600 მეტი მხოლოდ ქართველის განადგურების გადაწყვეტილება. და იმ დიდ ქვეყანაში მაშინ კიდევ რამდენი 3600 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა ამ რეჟიმს. და მხოლოდ სიმწრით შეგვიძლია შევნიშნოთ ერთი მოარული ფრაზა იმის შესახებ, მაშინ რომ იყო დანერგილი მითი და შესაძლოა აქა-იქ დღეს კიდევ ვინმეს ვინმე იმეორებს ხოლმე ამას, რომ სტალინმა არ იცოდა ეს ამბავი. ესე იგი, ცოდნით, რომ 3600 ადამიანის გვარსთა სახელს ვიხსენებ დღეს და შეგნებულად და სიით და ხელმოწერით განადგურებულს, მართლაც და რამდენია, რომელიც შესაძლოა არ იცოდა, შესაძლოა არ აღინიცხა, შესაძლოა სხვა მიიღო გადაწყვეტილება. ეს იყო უზარმაზარი ბოროტების იმპერია, რომელსაც არ ჰქონდა დანდობა არავის მიმართ. ამიტომ ჩვენ რაც შეიძლება სრულყოფილად და სრულად უნდა შევისწავლოთ და გავიაზროთ ეს ყველაფერი. არა მხოლოდ იმიტომ, რომ ზოგადად ისტორია საინტერესოა, არამედ იმიტომ, რომ სწორედ ათბოში რომ თავი დავიზრუნოთ მსგავსი მოვლენებისგან. და ძალიან ძალიან დიდი შეცდომა იქნებოდა იმაზე ფიქრი, რომ გვეთქვა, რომ ეს ყველაფერი წარსულია მხოლოდ. Რომ აღარ განმეორდება სტალინიზმი, აღარ განმეორდება ფაშიზმი, აღარ განმეორდება ძალადობა, აღარ განმეორდება რეპრესიული რეჟიმები და ასე შემდეგ. როგორც ჩანს, ისტორიამ სწორედ იმას გვასწავლეს და ჩვენი საკუთარი ისტორია განსაკუთრებით, რომ საკმარისია ოდნავი ყურადღების მოდუნება საზოგადოების მხრიდან. კონფორმიზმის გამოვლინება იქ, სადაც მხოლოდ პრინციპულობის ადგილია. ღირებულებათა სისტემაში იმ ტიპის ცვლილებების შეტანა, რომელიც დროებითი მოვლენებით არის გამართლებული, გარდაულად იწვევს აი ასეთ მასშტაბურ ტრაგედიებს. მე დრო და დღე არ მახსოვს, როდესაც ალბათონ ინოსთან მივსულ ვარ ამ თოვნით უწინადადებებს, ბატონ ილამას და მის თანამებრძოლებს დახმარებოდა. 10 წელი გასულა მას შემდეგ. ეგეთქვით ბატონ ილამას, მე რა შევიძინე ამ 10 წლის განმავლობაში. ახლა ხვდები, რომ თქვენ არ გჭირდებათ დახმარება ჩვენგან. ჩვენ გჭირდება დახმარება თქვენგან. და ამის საშუალება უნდა მოგცეთ იმ ადამიანებს, ვინც უკეთ იცით ეს თემა და ეს პრობლემა. და ჩვენ გჭირდება დახმარება იმ ხალხისგან, ვინც სწორ გადაწყვეტილებებს მიგვაღებინებს, იმიტომ რომ საკუთარი ცხოვრებით ატარეს ეს ტრაგედია და ეს პრობლემა. მე მიხარია, რომ ქვეყანაში ბევრი რამ იცვლება. და პირველ რიგში იცვლება ის, რომ ადამიანები, არა მოდასახვრული ადამიანები, არა პიარაქციებს ახვრული ადამიანები, არამედ საკუთარი შეგნებით გარკვეულ დასრულებამდე მისული ადამიანები სულ უფრო და უფრო სწორ არჩევანს აკეთებენ. და ჩვენი ევროპული არჩევანი და ჩვენი საზოგადოების ეს ოდენ ძლავრი ხარდაჭერა და ის იმპულსი, რაც ქვეყანაში
არის და ასე მძლავრობს, სწორედ ამის მანიშნებელია. Ჩვენ თავისუფლებისკენ მივდივართ და მივდივართ იმ ბოროტებიდან, იმ რეპრესიებიდან, იმ უბედურებიდან, რომელსაც ჩვენი წინაპრების არაერთი თაობა შეეძინა. Ესე იგი, სიმბოლური ალბათ სულ რაღაც 10-20 დღის წინ. Კიდევ ერთ ღონისძიებაზე მომიწია მეყოფნა, რომელიც გარკვეულწილად სტალინს უკავშირდებოდა. Ეს იყო ჩემს მშობლიურ სკოლაში, კახეთში, სიღნაღის რაიონის სოფელი მაღარო. Ეს სკოლა ყოველთვის სოლომონ დოდაშვილის სახელს ატარებდა. Მაგრამ როდესაც 1975 წელს პირველ კლასში მიმიყვანეს ამ სკოლაში, პირველი გაკვეთილის შემდეგ პირველ კლასელები გამოგვიყვანეს ეზოში, ბოქსეს ნიჩბები და ამოთხარეთ რაღაცის საძირკველი. 7 წლის პირველ კლასელები, 75 წელია. რამოდენიმე თვეში იქ აღიმართა სტალინის ძეგლი. Და ეს იყო იმ მომენტში, ესე იგი რაღაცა საზოგადოებისთვის, იმ ადგილობრივი მოსახლეობისთვის სერიოზული და მნიშვნელოვანი გარღვევა. რაღაცებს ვხვდები ახლა, რომ ამ ყველაფერში უშუალოდ სტალინთან დამოკიდებულების გარდა კიდე რაღაცასთან პროტესტი იყო გამოხატული, მაგრამ ეს იყო ფაქტი. დაიწერს იმავე სკოლაში, როდესაც პირველ კლასელები მივიდნენ სწავლის დასაწყებად, მათ იმ ადგილზე სხვა ძეგლი აღმართეს. სოლომონ დოდაშვილის ბიუსტი გაიქცა. იმ ადამიანის, რომელმაც ქართულ აზროვნებას, ჩვენი საზოგადოების, სწორედ ევროპულად ჩამოყალიბებას უზარმაზარი კვალი დაამშვა. ეს მოხდა ისევ იმ ადამიანების გადაწყვეტილებით, რომლებიც მიხვდნენ, რომ საამაყო ადამიანები ჩვენ ყავს ის ხალხი, ვინც ქვეყანაზე, ვინც საზოგადოებაზე და იმ ღირებულებებზე ზრუნავდა და ამისთვის იბრძოდა და ასეთი ბევრი ყავს. ასე რომ, მე მინდა მადლობა გავახსენო ყველას, ვინც ამ მნიშვნელოვან საქმეში თავისი წვლილი შეიტანა, კონცერტს, ბიბლიოთეკასაც, შემსრულებლებსაც, ორგანიზაციებს, ვინც ეს გააკეთა და მეც პირადად და საქართველოს პარლამენტიც ვიგულეთ ყველას გვერდში, ყველა ისაც გჯერა, რომ ეს ამბები არ უნდა დავივიწყოთ, ყოველთვის უნდა შევახსენოთ ერთმანეთს და რაც მთავარია, ოდნავი გამოვლინებაც კი საზოგადოებრივ ცხოვრებაში, სახელმწიფოებრივ ცხოვრებაში, რომელიც რაიმე ფორმით საიტზე აქეთ მიექანება. Და რა აუცილებელი 3600 ადამიანზე იყოს საუბარი. ერთი ადამიანი თუ ხდება უსამართლობის მსხვერპლი და სახელმწიფოს მხრიდან გამიზნული დევნის მსხვერპლი, ჩვენ უნდა დავდგეთ, რაც შეიძლება სწრაფად ამ ადამიანის დასაცავად, ამ უფლებების დაცვის სადარაჯოს. Და მე დარწმუნებული ვარ, ეს ასე იქნება. დიდი მადლობა.